აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მორიგის ხდომა გაიმართა, ისაუბრეს ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის გამჭვირვალობის აუცილებლობაზე. მოისმინეს ინფორმაცია საქართველოს კონტროლირებულ ტერიტორიაზე მდებარე აფხაზეთის საჯარო სკოლებსა და აფხაზეთის ჯანმრთელობის და სოციალურ დაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ სამედიცინო დაწესებულებებში არსებულ ვითარებაზე. ჩემთვის მნიშვნელოვანია და პრიორიტეტულია, რომ გაკონტროლდეს თითო თეთრი გახარჯული ბიუჯეტიდან თანხების ეფექტურად ხარჯვითი ნაწილი და რაც ყველაზე მთავარი არის, იქნეს პროცესის გამჭვირვალეობა უზრუნველყოფილი. დღევანდელი მთავრობის ხდომაზე მივიღეთ დავალებები, მათ შორის ჯანდაცვის მიმართულებით. საუბარია ჩვენთან არსებული პოლიკლინიკების განვითარებაზე, რებრენდინგზე, რომ ხარისხიანი და ეფექტური მომსახურება მივაწოდოთ ჩვენ დევნილ მოსახლეობას.